პოლონეთში გამართულ 2023 წლის მესამე ევროპულ თამაშებზე გამარჯვებულ სპორტსმენებს აჭარის მთავრობის თავმჯდომარე შეხვდა. ბათუმელმა სპორტსმენებმა უცხოეთში მნიშვნელოვან წარმატებას მიაღწიეს. ზურაბ კინწურაშვილმა საქართველოს ოქროს მედალი მოუტანა. ბერძნულ რომაული სტილის ჭიდაობაში კი გიგი პაქსაძე ევროპის ჩემპიონი გახდა. მეოთხე დაეუფლა ევროპის ჩემპიონის ტიტულს აჩიკო ბოლქვაძემ. აჭარის მთავრობის გადაწყვეტილებით სპორტსმენები, ასევე მათი მწვრთნელები ბიუჯეტიდან გაზრდელ საპრიზო თანხას წელსვე მიიღეს. Ინფორმაცია ვიდეო მასალასთან ერთად აჭარის მთავრობის ადმინისტრაცია მოგვაწოდა. მოახერხე და დავიკავე პირველი ადგილი. ეს შეიძლება ითქვას, რომ ისტორიული შედეგია. იქიდან გამომდინარე, რომ ტაიკვანდოში საქართველოს დიდ ტურნირებზე არ ქონია შედეგი და მიხარია, რომ ამ შედეგის თანამონაწილე ვარ. დღეს ჰქონდა შეხვედრა აჭარის თავმჯდომარესთან, გვისურვა წარმატებები, მოგვილოცა გამარჯვებები. ჩვენ ძალიან გვიხარია და ამაყები ვართ, რომ გრძნობთ მისგან ესეთ გვერდში დგომს. 20 წლამდე ევროპის ჩემპიონატი ჩატარდა ესპანეთის სანტიაგო დე კომპოსტელაში. სადაც დავიკავე პირველი ადგილი, გავხდი ჩემპიონი. დღეს შეხვედრა ვქონდა თავრობის თავმჯდომარესთან, თორნიკე რეჯოძესთან. მივემგზავრებით მსოფლიო ჩემპიონატზე ერთვეში, პოლონეთის დედაქალაქ ვარშავაში. და ვეცდები მაქსიმალური შედეგი დავტოვოთ. სპორტსმენებმა ძალიან დამაჯერებლად გამარჯვეს და ღირსეულად იასპარეზეს ამ ჩემპიონატებში. დაამარცხეს ოლიმპიური ჩემპიონი, მსოფლიო ჩემპიონი და ევროპის ჩემპიონი. წინ მნიშვნელოვანი ამოცანები გვაქვს.